Antirusul da pro-Europul akcia ze da patim rebuli Lazare Grigoriadis is mama uțkvet sa protesto akcia sitzkhebs is mokalakhebs parlament is ukana shesasvueltan eludeba sadats gushin karvis gashlis sashvaleba armistses. Beka Grigoriadis da misi tanamoazreebi amboben rom Lazare kartuli otsnebis khelisuflebis piradi patimaria itkhoven sakme napitsmam sajulebma ganikhilon. Mariam Chikovani moguqveba upro mets. Lazare Grigoriadisis mama დღეს კიდევ ერთხელ ეცდება რომ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე კარავი დადგას მას ეს მცდელობა გუშინაც ჰქონდა თუმცა სამართალდამცავებმა არ მისცეს ამის საშუალება და ამასთან დაკავშირებით უკვე დაიწყო მოკვლევა სახალხო დამცველის აპარატმა ბექა გრიგორიადისი საუბრობს იმაზე რომ ლაზარე არის სისტემის მიერ გამიზნულად შერჩეული პატიმარი არ არსებობს არსებით მტკიცებულებები საქმეში მის წინააღმდეგ რომელიც დაადასტურებს მის დანაშაულს და ამიტომ აპირებს რომ ბოლომდე იბრძოლოს Lazaris გათავისუფლებისათვის დღეს საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე მას შეუერთდებიან ლაზარის მხარდამჭერები, სამოქალაქო აქტივისტები და მათ შორის იქნება ასევე 8 მარტის აქციაზე დაკავებული თორნიკე აკოფაშვილიც. აი აქ დაუსახლდი და ვიქნები დღედაღამე აქ. Ეგ არის და ეგ. გუში პალატკამ ეს კარავი მოვიტანე. არ და არ იმას მიკნეს. დღესაც მეკრება მცდელობა. Poliția მიწოდეს, ოღონდ ხალხი მჭირდება, ბევრი ხალხი, დამეხმარო ხალხი, რომ დამადგმევინონ კარავი. Არც სახალხო დამცველი მოდის, პოლიციელები ძალადობენ. Ერთ კაცზე მოდის 50 კაცი. Ვიბრძოლებ ბოლომდე, სანამ არ განებებენ აი ეს ვამპირები ჩემს შვილს თავს, იმიტომ რომ მე ყველანაირად გადავამოწმე ის მასალა, რითიც ედავება პროკურატურა ჩემს შვილს ფაილები. Მე ვერსად ვერავნახე ლაჟარეს, ვერც ძალადობა, ვერც მოლოტოვის როლა. Მე პირადად შეუერთდები, რადგან მნიშვნელოვანია ეს საპროტესტო მუხტი წამოწიოთ ისე წინ. აქ თორნიკეს და ლაზარეში, ან ჩემში და ლაზარეში არ არის საქმე, აქ ზოგადად სისტემურ პრობლემასთან არის საქმე, რადგან ანუ შემდეგში სხვა ახალგაზრდა იყოს ნებისმიერი და ანუ შერჩევითი როარ უნდა იყოს ჩვენ ამ ყველაფერს ვაპროტესტებთ, რადგან არ ვიცი ან რაღაც განსხვავებულობის გამო, ან სიტყვაზე მე რო უკრაინაში ვიბრძოდი, ან რაღაც მსგავსი, მაგის გამო არ უნდა გვიჭერდნენ. Lazare Grigoriadisi 29 მარტს დააკავეს, რის შემდეგაც ხელისუფლებამ აქტიურად დაიწყო მისი დისკრედიტაციის კამპანია. მას 7-9 მარტის აქციებზე პოლიციელის ჯანმრთელობის ხელყოფასა და სხვისი ნივთის დაზიანებას ედავებიან. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში ლაზარე გრიგორიადის 7-დან 11 წლამდე პატიმრობა ემუქრება.